ქალაქი იყოს ერთ-ერთი როგორც ევროპის საპორტო ქალაქი არის, ეგეც საპორტო ქალაქი იყოს ქალაქი ფოთი. მისი პოტენციალის და რესურსის ამ ქალაქს გააჩნია. ჩვენი ქალაქი არის, მე ასე ვიტყოდი, როგორც საზღვაო კარიბჭე, ისევე პროგრესის კარიბჭე. და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტად განვითარდეს ჩვენი ქალაქი. მე ჩემი ქალაქის განვითარებაში ვხედავ, რომ აუცილებლად ტურიზმი უნდა განვითარდეს ამ ქალაქში რა. მისი პოტენციალი ნამდვილად არის ამ ქალაქში მისი ადგილმდებარეობიდან გამომდინარე. ტურიზმის განვითარება გამოიწვევს ბევრი ადამიანის დასაქმება ჩვენ ქალაქში მეწრუნე თამაში. კერძო სექტორსაც აუცილებლად ხელი უნდა შეუწყოთ. კერძო სექტორის განვითარება ნიშნავს იმას, რომ ქალაქში იქნება ძალიან ბევრი სამუშაო ადგილი. კერძო სექტორი არის ქვეყნის ეკონომიკის, ასე ვთქვათ, შემავსებელი ყველა კუთხე და ყველანაირად. რაც შეეხება, არის პრობლემები ჩვენ ქალაქში მოგიხსენებათ, მე ამას გულღიად ვამბობ, და რომელიც, ასე ვთქვათ, დაწყებული 4 წლის წინ დაიწყო და დღესაც გრძელდება. არის ის პროექტები, რომელიც სამნიშნულოვანია ჩვენი ქალაქისთვის, თუნდაც ეს კანალიზაციის ვიძახით. ეს საციცოცხლოდ მნიშვნელოვანია ქალაქისათვის, იმისათვის, რომ ინვესტორები, ასე ვთქვათ, მოიზიდოს ამ ქალაქში. ცოტავს ღელავა პარტია რა ასე ვთქვათ. მაგრამ რასაცაო მართლა სული დაკული გვამბობ და ვინდა ვიცი. ეს დიდი პროექტები რომ დაიწყოს, მალტარდვის პროექტი, ეს ნამდვილად აკორცინებს, გამოაცოცხლებს და აგუგუნებს ამ ქალაქს მერწმუნე ჩემო ქალბატონებო და ბატონებო. ასევე გადაუხადა ყველას, ვინც 8 ოქტომბერს მობრძანდა, ხარი დაუჭირა ქართულ ოცნებას და მის კანდიდატს, ასევე იმ ადამიანებსაც, ვინც ხმარვისა სახელისუფლებო გუნდს, მაგრამ მივიდა და თავისი აზრი დააფიქსირეს. მე მოგიწოდებთ ყველას, რომ აუცილებლად კიდევ ერთხელ ის გამარჯვება ჩვენი დაადასტუროთ 30-ში და მობრძანდეთ სულ ყველანი ჩემი ძალიან დიდი ხომ იქნება.